წარმატებული ქალები პოდიუმზე 25 სხვადასხვა პროფესიის ქალბატონმა ერთი დღით მათთვის უჩვეულო ამპლუა მოირგო და პოდიუმი დაიკავა. ლიკა ღაზბეგის საავტორო პროექტი უკვე მესამე წელია ტარდება. ქალბატონებმა ჩვენებაზე საღამოს კაპები წარმოადგინეს. წარმატებული ქალების პოდიუმზე გამოსვლა არაორდინალური აღმოჩნდა. სპეციალურად მოწყობილი უჩვეულო პოდიუმი ამჯერად წარმატებულმა ქალბატონებმა დაიკავეს. ნაკლებად ნაცნობ, თუმცა საკუთარ პროფესიაში ცნობილ მანდილოსნებს დიდუბე პლაზა მომასპინძლა. დეფილე რომპეტროლის პატარა მისიბის როლში ლიკა ყაზბეგის სტუდიის ბავშვებმა გახსნეს. Ინდენად მომეწონა ეს ამპლუა, რომ თავის უფლებას ვაძლევ, რომ მოდელების გვერდით, პროფესიონალი მოდელებიც გამოდიან საქართველოს, რომ აი მოდელების გვერდით მეც რაღაცა აი ფეიერვერკი მოვიწყო საკუთარ თავს. ძალიან ვფარავდი, კიდევ მაქვს სამეგრელო, რადგან არის დასასრულს მატარებელი, მაგრამ იმედია მასწავლებლის შეხებას ნამდვილად მოვიპოვოთ. ძალიან მომეწონა, მაგრამ პირველად რო გაგიოთ, ცოტა ძალიან ნერვიული. ესკალატორები, წრის ფორმის პოდიუმი და არაპროფესიონალი მოდელები. პროექტი ლიკა ყაზბეგის ინიციატივით განხორციელდა. საკუთარი სამოსის გარდა პროექტში მონაწილეობდა დიზაინერების თინათინ მაღალაშვილის, ფათუნა ბუშიჰედისა და ანა ჩანგიანის ტანსაცმლისა და შარფების კოლექციები გამოიტანეს. ფერები პასტელური და საქმიანი ქალბატონებისთვის შესაფერიში შეირჩა. ტრადიციული პოდიუმის ნაცვლად ტანსამოსი არამარტო წრიულ პოდიუმზე, არამედ 4-სართულიან შენობაში განთავსებულ ესკალატორებზე წარადგინეს. ეს მოდელი ისევეღეთ მონაწილეობას ეს და თან ვაცნობ ჩემს კაბებს. ეს ძალიან დიდი სიამაყეა, რომელიც ყველა მოერგო, ძალიან ლამაზები არიან და კაბები ერთი ათაც ჩანს და ძალიან ლამაზია. სულ მინდოდა ჩამოცვა გრძელი წითელი კაბა, მეორე გამოსვლამდე გრძელ წითელ კაბაში და ძალიან მიხარია, რომ ეს ეცნება ამისულად. ჩვენ დავივიწყეთ, რომ საქმიანი ქალები ვართ, დავივიწყეთ ჩვენი საქმიანი სამოსი და გამოვიდა ისე, რომ ყველა აღმოჩნდა საღამოს კაბებში და დავივიწყეთ. 30 ზემოთ სხვადასხვა ასაკის წარმატებულმა ქალბატონებმა ერთი დღით მათთვის უჩვეულო ამპლუა მოირგეს. ლიკა ყაზბეგის საავტორო პროექტი წელს უკვე მესამე ტარდება და უფრო მეტ მონაწილეს აერთიანებს. იქიმი პოდიუმში ცოტა ესეთ რთული მომენტია. კაბა როგორც კი დავინახე ეს ფატუნასი ძალიან მომეწონა. გავგიჩნდი გადავიდა და ეგრევე მეცურე ეს იყო ჩემი კაბა. დანარჩენი ორი კაბა არის ჩემი პირადი საკუთრება. განწყობა არის შეულებრივი, ამაღლებული. და დავუშვი, ძალიან ლამაზი. ძალიან ბედნიერია, ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი და ბედნიერები არიან ის გოგონები, გოგონას ოჯახი მათ, ვინც გამოდის დღეს პოდიუმზე. აუცილებლად გავაგზავნებ ამ პროექტს. სხვადასხვა პროექტის მანდილოსნებისთვის პოდიუმის დაკავება არც თუ ისე ძნელი აღმოჩნდა. ყოველწლიური პროექტი წარმატებული ქალი პოდიუმზე მომავალ წელს კიდევ გამართება და მას უფრო მასშტაბური სახე ექნება.